თვითბალიანმა მიწის რამ კონძულ ჰაიტიზე 1,300,000 ადამიანი უსახკაროდ დატოვა. ოჯახების უმეტესობისთვის ეს ბავშვების უპატრონოთა სახლში ჩაბარების ძირითადი მიზეზი გახდა. ჰაიტის მოსახლეობას ბავშვების გამოკვება 12 იანვრის მიწის რომდეც უჭირდა. Gairos Bavshta Fondma kunzulze mitsitsvis shemdeg tsxeli khazi shekna, sadats mitovebul an dakargul bavshebs sheezlot daerekat. Tsentrshi sul 960 bavshi da registrirda. Demnili bavshebi patara ojakhebat kotejebshi tskhovrobin. Bavshebis qovldghiuri sakmeonoba karnavalebis moqobit pegburtis tamashita da khatvis gakvetilebit chemoifargleba. Dgis bolos mat psikhologist umrobs, romelits mitsitsvis dros migebuli travmidan bavshebis gamoqanas tsdilobs. მიწისძვრიდან რამდენიმე კვირაში ცენტრში მიტოვებული ბავშვების რაოდენობა გაიზარდა. უკანასკნელ სამთვეში სერიოზულ ციფრს მიაღწია, რის შემდეგაც ცენტრის თანამშრომლები დაეჭვნენ, რომ ბავშვების უმეტესობას მშობლები ჰყავდა. In order to avoid more traffic. იმისათვის რომ თავიდან ავიცილოთ ტრაფიკინგი და არ გაიზარდოს უპატრონო ბავშვთა რაოდენობა, საჭიროა ოჯახების დახმარებასა და მათი საკვებით მომარაგებაზე ვიზრუნოთ. ასევე საჭიროა ბავშვების განათლებაზე ზრუნვაც. ერთ-ერთმა ოჯახმა სამი ბავშვი ცენტრში შეცვლილი სახელითა და გვარით გაგზავნა, რათა მათი მშობლების პოვნა გაძნელებოდათ. ჰაიტის კანონმდებლობის თანახმად უპატრონო ბავშვებზე მზრუნველმა ორგანოებმა ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ ბავშვები სახლში დააბრუნონ. ცენტრში ყვებიან, რომ ძალიან ხშირად, როდესაც ცენტრში ბავშვები მიჰყავთ, აცხადებენ, რომ მათ მშობლები დაიღუპა და საცხოვრებელი არ აქვთ. თუმცა მოგვიანებით აღმოჩნდება, რომ ეს სინამდვილეს არ შეესაბამება. 22 წლის ჟან ფილიპი ამბობს, რომ მას სამუშაო არ აქვს და ვერ შეძლებს თავისი ტყუპის საძმების დახმარებას. ძალიან ცუდად გრძნობ თავს, მინდო და ერთი მაინც დამეტოვებინა ჩემთან, თუმცა მის რჩენის თავი არ მქონდა და გადავწყვიტე აქ მომეყვანა. მთელი თაობა ტრავმირებულია. ამ ბავშვებთან ბევრი მუშაობაა საჭირო იმისთვის, რომ ამ სტრესს თავი დააღწიონ. სკოლაში მასწავლებლები მარტო ამას ვერ გააკეთებენ, მათ ოჯახური სიტყვა ჭირდებათ. ბოლო მონაცემებით კუნძულ ჰაიტიზე 12 იანვარს მომხდარი 7-ბალიანი მიწისძვრის შედეგად 300,000-მდე ადამიანი დაიღუპა და მილიონზე მეტი უსახლკაროდ დარჩა.